მიმართვის უმთავრესი აზრი არის ის, რომ საქართველოში ნარკოკანონმდებლობა გადასახედია და ნარკოკანონმდებლობაში ძალიან ბევრი მუხლი შესაცვლელია. ძირითადი პრინციპები საქართველოს ნარკოკანონმდებლობის არის რეპრესიული, ძირითად ინსტრუმენტად, ასე ვთქვათ, კვლავ რჩება რეპრესიული მიდგომა და მრავალი კვლევის შედეგები აჩვენებს, რომ ნარკომომხმარებელთა დასჯა და დაპატიმრება მხოლოდ უმნიშვნელო ზეგავლენას ახდენს ნარკოკანონმდებლობასთან და ნარკომომხმარებელთა ქცევასთან მიმართებაში. შეუძლებელი არის, რომ ქვეყანაში მუდმივად ნარკოკანონმდებლობა განიხილებოდეს სადამსჯელო ღონისძიებების კუთხით და ყოველთვის ნაკლები ყურადღება ექცევა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მხარეს. აუცილებელია, რომ ქვეყნის ნარკოპოლიტიკა ემყარებოდეს იმ ძირითად დებულებებს, რომელიც გაეროს კონვენციებით არის მიღებული და ევროკავშირის დებულებებით დამტკიცებული. ძირითადი ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ სწორედ სამეცნიერო კვლევებზე დაყრდნობით უნდა განხორციელდეს ზიანის შემცირების პროექტების განხორციელება, რაც ამცირებს ნარკოტიკებთან დაკავშირებულ დანაშაულს, ხელს უწყობს ინფექციების, შიდსის, ცეჰეპატიტის, ბეჰეპატიტის გავრცელებას და საზოგადოებისთვის საშიში დაავადებების, სხვა დაავადებების გავრცელებას და ასევე ამცირებს დოზის გადაჭარბების შედეგად დამდგარ სავალალო შედეგს. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა გახლავთ ის, რომ სახელმწიფომ შეცვალოს მიდგომა ნარკოპოლიტიკასთან მიმართებით, მოახდინოს კანონმდებლობის ლიბერალიზაცია, გაუქმოს ის მუხლი, სადაც სისხლისამართლის წესით დასჯა თქმედებად მიიჩნევა ნარკოტიკების მოხმარება, გაავლოს ზღვარი, გამიჯნოს ნარკოტიკის მოხმარება და ნარკოტიკების რეალიზაცია და შეუსაბამოს საქართველოში არსებული კანონმდებლობა გაერო სტანდარტებს, გაერო უნივერსალურ სტანდარტებს და სხვა საერთაშორისო და რეგიონალური ევროპულ სტანდარტებს. ასევე ჩვენი მოთხოვნა არის, ზიანის შემცირების ჯგუფის წარმომადგენელი იღებდეს მონაწილეობას მონიტორინგის პენიტენციალურ სისტემაში, მონიტორინგის ჯგუფის ერთ-ერთი წევრი გახდეს და ასევე მუდმივმოქმედ კომისიაში, რომელიც პატიმრების ჯანმრთელობის საკითხებს იხილავს და პირობით ადამიანთა ადრე გათავისუფლების კომისიაშიც მოხდეს ადამიანი ექსპერტი, რომელსაც აქვს შესაძლებლობა და შესაბამისი ცოდნა და განათლება და ასევე გამოცდილება, რომ მიიღოს და დაიცვას იმ ადამიანის უფლება, ვინც ნარკოტიკების მომხმარებელია. ამასთანავე სახალხო დამცველის აპარატში შეიქმნას ცენტრი, რომელიც ნარკოსაკითხებზე იმუშავებს. ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა.